ქუთაისში ავტომშენებლის 17 ნომერში სამართალდამცავებმა იარაღისა და ძალის გამოყენებით ახალგაზრდები დააკავეს. Როგორც თვითმხილველები აღნიშნავენ, პოლიციელები ეზოში პიკაპის მარკის 3 მანქანით შევარდნენ და ახალგაზრდებს ძირს დაწოლა უბრძანეს, რის შემდეგაც მათ ხელბორკილები დაადეს. Მეზობლების განცხადებით პოლიციელები იარაღს ჰაერში ატრიალებდნენ, რის გამოც კორპუსის მაცხოვრებლები პანიკა მოიცვა. Ამ დროისათვის შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესამსახური განცხადებას ავრცელებს, სადაც ნათქვამია, რომ კორპუსის ეზოში აყვანილი 5 ახალგაზრდა ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე ნარკოლოგიურ შემოწმებაზე გადაიყვანეს. Იარაღის გამოყენებასა და ახალგაზრდებზე ძალის გამოყენებით დაკავების ფაქტს პოლიცია არ ადასტურებს.